მე გაჩუქებ შენი ოცნების მანქანას. არ მოგესმა, კარგად უსმინე ამ ვიდეოს, ამ ვიდეო შეიძლება შენი ცხოვრება და წარმოდგენა შეცვალოს. ანუ ნებისმიერ მანქანას, რასაც ხელს დაადებ, ეს იქნება მილიონ დოლარიანი Lamborghini, Porsche, Ferrari, Mercedes-ი თუ Tesla თუ რა მანქანაც არ უნდა იყოს, მე შენ გაჩუქებ შენი ოცნების მანქანას. ოღონდ ერთი პირობით, რაც არ უნდა მოხდეს, მთელი ცხოვრების მანძილზე შენ ამ მანქანას ვერ შეცვლი, ანუ სულ ის უნდა გყავდეს. და შენ რას გააკეთებ ამ დროს? აბა კარგად დაფიქრდე. დაიწყებ ამ მანქანაზე შვილივი ზრუნვას, ანუ შევა შვილზე უკეთესადად კბინის ჩოთქებით გახეხავ, რაღაცა უმაღლესი ხარისხის ზედს ჩაასხავ, უმაღლესი ხარისხის საწვავს ჩაასხავ, იმიტომ რომ გეცოდინება, რომ სხვა მანქანას ვეღარასდროს ვერ იყიდ. და ეხლა კარგად დაფიქრდე, ეს რა თქმა უნდა ხუმრობით გითხარი, დაფიქრდი ეხლა კარგად. სამყარო შენ გჩუქნის ერთადერთ სხეულს, ერთადერთ ორგანიზმს, რომელსაც ვერასდროს ვერ შეცვლის, სუპერ მანქანაა, რომელიც შენ გემსახურება, მას შეუძლია ყველაფერს გაუმკლავდეს და მოერიოს, მაგრამ შენ მას არ უვლი. სუპერ საწვავის მაგივრად, წყლის და საკვების მაგივრად, ასხავ გაზიან სასმელებს, ლუდს, წვენებს, იღებ სომეულს, იღებ მავნებლობებს და ანადგურებ. ამაზე დაფიქრდი, შენ გაქვს ერთადერთი სხეული და მას ვერასდროს ვერ შეცვლი.